ნიუ-იორკში ტრადიციულად გაეროს გენერალური ასამბლეა გაიხსნა, თუმცა ღონისძიებას თან არ ახლავს ტრადიციული უსაფრთხოების ზომები და ქალაქში შექმნილი საცობები. So this year we'll be having the assembly ცნობილ დარბაზში ვიდეო მიმართვებს და განცხადებებს ვიხილავთ. ერთ წელ ქვეყანას დარბაზში მხოლოდ ერთი ადამიანი წარმოადგენს. ამ ზომების მიღება პანდემიის გამო მოხერხდა. Because of COVID-19. გაეროს სპიკერი ამბობს, რომ ახალმა ონლაინ ფორმატმა ასამბლეაში მონაწილე ლიდერთა რაოდენობა გაზარდა. So actually this year because it's virtual we're actually seeing video მიმართვით 120 სახელმწიფოს მეთაური იქნება წარმოდგენილი. ასევე წარმოდგენილი იქნება 50-ზე მეტი მთავრობის მეთაური, მათ შორის პრემიერ-მინისტრები. ეს ნამდვილად გაზრდილი რაოდენობაა. გასულ წლებში სახელმწიფოს მეთაურთა რაოდენობა ძირითადად 70-80 იყო. We would have had around 70 to 80 heads of state briefing in person and this year it's almost 120. გაეროს სათაოების და მცხოვრებ ნიუ-იორკელებს ამ მოვლენებთან დაკავშირებით შერეული გრძნობები აქვთ. ამ სამეზობლოში ვცხოვრობ დაახლოებით 5 წელია. ამ დროს აქაურობა ყოველთვის გადატვირთული იყო, ამიტომ ახლა მართლა ბედნიერი ვარ, რომ სესია არ იმართება. სინამდვილეში გენერალური ასამბლეა დიდი ღონისძიებაა და ყველასთვის საინტერესო თავგადასავალია. აქ მთელი მსოფლიოს ლიდერების ხილვაა შესაძლებელი. ახლა ირგვლივ არსებულ მცირე ბიზნესებს. მიუხედავად იმისა, რომ დაწესებული შეზღუდვების ფასად ნიუ-იორკმა პანდემიამ მნიშვნელოვნად შეაჩერა, ექსპერტები ფიქრობენ, რომ ეკონომიკის აღდგენას შესაძლოა წლები დასჭირდეს. სამოქალაქო ჯგუფი პარტნიორობა ნიუ-იორკისთვის კვლევის საფუძველზე ამბობს, რომ ქალაქის მცირე ბიზნესის მესამედი გაქრება, რაც დაახლოებით 77,000 დასაქმებულის უმუშევრად დარჩენას ნიშნავს. გაეროს გენერალური ასამბლეის ათასობით სტუმარს ამ ვითარების შემსუბუქება შეეძლო, თუმცა არა ონლაინ ფორმატით. გაეროს შენობიდან ერთი ბლოკი გვაშორებს, როგორც წესი ამ დროს გაეროს ასობით სტუმარს მასპინძლობდით საუზმეზე, სადილსა და ვახშამზე. მეორეს მხრივ ნიუ-იორკელებს ნამდვილად არენატრებად გაეროს გენერალური ასამბლეის გამოგადაკეტილი მანჰეტენის ქუჩები, რომელსაც მუდმივად თანასდევდა გაუვალი საცობები. მომწონს ის, რომ ნაკლები საცობი იქნება. მაგრამ ასამბლეის მიმდინარეობისას ასეთი მშვიდი მანჰეტენი კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ COVID-19 კვლავ დაუმარცხებელია. ეს ყველაფერი მახსენებს, რომ მთელი მსოფლიო თითქოს კვლავ დაპაუზებულია. ეს მასებდიენებს და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს ყველაფერი რიგზე იქნება. I'm hopeful it will come back next year.